ან ვინმეს ვისწობ TikTok-იდან, ერთი ვისწობ ფანას, ვახლობლობ და ძალას ვისწობ ბაგერას. სიმონ ჩემი ბრატია და კაათოვან მაგხახთა რა ჩელე რის ჩელე რის გარინჩოი ვერ გევიგებ. ანუ რატომ ეწელები? ანუ ერთი წამი, მისმენ რაღაცას გეტყვი. ისა შავი ხუდი არა მაქვს და ყავისფერ ხუდს ჩავიცმებ, ჩავიცუცქები და ისე ვისაუბროთ. მომისმინე რას გეტყვი სიმონ? არა, იმიტომ რომ სიმონ და ისე მესაუბრები ახლა მე ესე რომ მე ასეთი ტერმინი მაქვს და შენ თუ არ მოგწონს, არ მაინტერესებს. კაცო, მე გაგიცანი სხვანაირი და ეხლა ვაფშე სხვა ხარ. რას ვქე გამიცანი სხვანაირი კაცო? ანუ რავი თავიდან TikTok-ზე რო გაგიცანი, ამასთან ხო იყვნენ გოგო? ვინ იყვნენ ამასთან? ანუ მე სხვა რაღაც ვკითხე. ანუ თუ კაჩაობ მეთქი, ანუ მე მიტყდება ვარდისფერებით რო ვზივარ თქო და. არაფერს არ ვკაჩაობ, მაგრამ შენ უნდა იცოდე, ბიძია, ცდილობა უნდა გქონდეს, გეიგე? ასე არ უნდა ილაპარაკო. პური გამოიცხვე ფქვილი და მოიშორე ფქვილი და რაღაცეები, ეგ გოგო არ არის ლამაზი საუბარი და გოგოს საუბარი. ხო და ეგ თუ ლამაზი საუბარი არ არის, შენი ლამაზი საუბარი იყო, როცა რო ჩაქრთე? ნუ მომისმინე ერთი წუთი, არ შეიძლება მასეთი საუბარი, შენ რას საუბრობ ტო? პირდაპირ გეუბნები. კაი, მაშინ შენი საუბარი შეიძლება, მაშინ ეს მითხარი. ჩემი საუბარი მე გნახათ, მომისმინე ერთი წუთი, გნახათ რა გესაუბრე შენ მე. შენ მოდიხარ და მიცანი, ვერ გიცანი მეთქი და რას ვქე ვერ მიცანიო, ასო გეხმარე, ვის ეხმარებოდი ჯერ TikTok-ზე, თქვენ ვის უნდა დაეხმაროთ გოგო? თქვენ გეხმარებიან აქეთ, მე რას მეხმარებიან TikTok-ზე, სიმონ. თქვენ ხართ ქოინების და იმის მონები, სიმონ, რაგანა, თუ გაინტერესებს სიმართლე, ლაშა მოდებაზე ქოინებზე არ დადის. და ვინმეს დასახმარებლად არ დადის აქ. მე ვის ეხმარებოდი გოგო შენ? ა? ეხა შენი მისამართი მითხარი და ვის ვეხმარებოდი, აი ოღონდ ქვემოთ ჩამოენძრე, სახლში არა მომიყვანო, ოჯახში ხარ. ქვემოთ ჩამოდი და ვის ვეხმარებოდი, აი გახოხიალებ და ისე გეტყვით ან. ნახე რა უზრდელი არის ჩემი დედავადი. აბა შენ რას მეუბნები ბიჭო ეხა რა აი შენ მოწეულში ხარ თუ რა დაბოლილი ხარ? რამდენი კილო ხარ მითხარი? რა მნიშვნელობა აქვს მე რამდენი კილო ვარ? გეტყვი რაღაცას, რამდენი კილო ხარ მითხარი? ეს ვერ არის თავის მატოლში. მომისმინე რაც წეღან მითხარი, მაგას გეტყვი, პასუხი გამეცი, რამდენი კილო ხარ? რა ჩერჩეტობ, რა მნიშვნელობა აქვს რამდენი კილო ვარ? რაც ჩერჩეტობ, მე გეტყვი, რაც წეღან იჩერჩეტე, მაგის პასუხი უნდა გაგცე რამდენი კილო ხარ მეთქი? აუ, ჩემი ვინ არის? მოდი კაათ იყავი სიმონ, ვაზის უბანში ვცხოვრობ. მეოთხე მიგრო. იყავი კი არა, რაღაცას გეტყვი ბიჭო, რაც წონა გაგ და ფასი გაქვს საერთოდ. შენ ხარ გოგო, შენ არ ელაპარაკე. დაანებე, დახმარებაზე მე არაფერს არ ვიძახი. მათხოვარი რო იყავი და ყველას რო ეცოდებოდი, ეგ რო გიტყდება ჯერ, ამას დავიწყებ და თავიდან ვინ იყავი და ეხა აქ რო გლატავ. შენ კაცობა შევეცი და იმ კაცის დედა შევეცი, ვინც შენ გვერდზე დაგიდგება ბიჭო და ეხა კიდე შენ თუ ჩემი ნახვა გინდა, კიდე აგერ გეუბნები, ლაივს გათიშავ, შემოენძრიე ჩემს ლაივში და მიწერე მისამართი და მე მოვალ, მე მარტო ქალი მოვალ. და მე გახოხიალებ მაგ ცხვირით. აი ეს გატოტილი თმები რო გაქვს, ეგ უნდა დაგაწიწკნო ტრაქში უნდა მომისმინე, შეუზრდელო შენ, შეუზრდელო, შენ ვის ვის ისო ყველა. მომისმინე, ბიჭი მომიყვანე ვინმე შენიანი სიმონ. შენიანი ბიჭი მომიყვანე ვინმე, ხო ყავს ბიჭები? ვინ ბიჭო, ვინ? შენ არ გებაზები, შენ თან ბაზრის დედა შენ. არა, მე მოგხმარ. შენ რა უნდა გებაზო, შენ ხარ უზრდელი სიმონ და მიდი, გესმის, ბიჭი ვინმე დაურეკე ვინმეს და მოიყვანე. ვაზისუბნის მეოთხეში ვცხოვრობ. ჩამოხვალ ეხა რომ მოვიდე? უზრდელი ხარ შენ სიმონ. ყლე კაცა შენ. შენი ყლე ქალა დედაც მოვტყან. შენი დედა მოვტყან 24 7-ზე რა. მომისმინე ერთი წუთი, აგერ გელოდები ვაზისუბნის ეხა ნახე, კაცი თუ ხარ და კაცობა თუ გაგაჩნია, ლაივი გათიშე და გადმოენძრიე რაც მაწერია. მიპოვე, მისამართი მითხარ და ვინც არ მოვიდეს და მე თუ შენ არ გცემო კაცივით, მე ვიყო უნამს, შენ კაცი არა ხარ. აი მაგ ჩოჩორი უნდა ჩაგთხარო. შენი ბოზი დედა შევეცი მე. ვინც არ ხარ მე. მინე გადადი ახლა დედის მუტელი აგინეთ სულ ყველამ სიმონ. გესმის? დედის ფანჩარი დააფარეთ სულ ყველამ თავზე ამ ყლე ქალას. შენ მოგიტან დებილი დედის პროჭი სიმონ. ბიჭო, ვინ იცნობთ ამას ბიჭი რომელი ხართ? კაროჩე ვინც ამას იცნობთ შეგიძლიათ შემხვდეთ სიმონ? ა? ხართ ვინმე მაგასთან ურთიერთობაში მაინტერესებს. მე ხომ მიცნობთ ბრატ?. რა მაგიდე ბეძია და ვიღაცამ ჭკუა დაარიგეთ ამას ამ გუგუსდელს ბიჭო გეიგე? ვინც იცნობ სიმონ? მაგარი უზრდელი გოგო არ მინდა ახლა ვაგინო გეიგე? ეს არის მაგარი უნამუსო ადამიანის. ჯერ შედე მე რას მეხმარები, შედე დამოტყლო, შენი დასახმარებელი მე რა მაქვს. მოდი აქედან დავიწყოთ სიმონ. აქ კიდევ ეხმარები შენაირებს, შენი დედა შევეცი, რომ მოვინდომო სიმონ გეიგე? და მე თუ ვინმეს დახმარება მჭირდება, აქ არ ვიძახი მე, ბიჭები არიან, რომელიც გვერდში მიდგებიან. აქ კიდე მერთობა სიმონ, დეინა. შეყლეო, გადმოენძრე და მისამართი. შენი ვეცი მე სიმონ. არ არის დებილი ახლა ამის გამზრდელი მოვტყან. მისამართი მითხარი რომ კიდე მეუბნება. უაისუბნის მეოთხეში ვცხოვრობ, რა გითხრა შედე დამოტყნო. ა? კლექალა არის მაგის დედის პირში შევეცი. თუი შენი ქალობა შევეცი პირში. რავი ბიჭო ყლეობს რაღაცას შენეო გეხმარებოდითო შენეო მათხოვრობდი ადრე აქაო ყლე არ არის ემის დებილი დედა შევეცი პურსად ხვებდი რომ მათხოვრობდი აქაო ემის დებილი დედა მოვტყან ემის ისინი. რა უნდა ველაპარაკო? შეგამზრდელ მოტყნულო, მე კი მათხოვრობდი დატყნული, მთელი ტიკტოკი ტყნავს მადე, შენ დედა შევეცი მე. და ჩემთან გინდა ახლა რაღაცა დვიჟენია დაიკავო, მაგრამ შენ აი ყლექალებს მე არ ვეკარები, შენი დედაც მოტყან. პირდაპირ გეუბნები. იგე, შენ აი ყლექალეები ჩემთვის ნოლია, რო იცოდე. შენ აი ყლექალებს პირშიც არ ვაძლევ. პირდაპირ გეუბნები ბოძიშვილივე. მოგიტყან გამზრდელი. რა ყლეები არიან ჩემი. ახლა იმას ქალი რაფერ უნდა უწოდო მითხარი. ან იმასთან ბიჭო რაფერ უნდა იდვიჟენიოს ადამიანმას. ა? აი ყლე ქალა ჩვეულებრივი. რა დედის ტყუნა უნდა ვერ გევიგე. ო უზრდელებ ბიჭო, ე მათში მომჩივრები იქნებიან. ვის ვიცნობ ძმა? სად ჩემ ყლეში ვაფშე ვიცნობ ე მას? ტვინი მომეტყნა ბიჭო. ახლა ვიღაცას გონია ეს ქალია. ამას გონია რომ ზრდილობა აქვს. ვიღაცას ამაზე ახლა. ზრდილობია ორლარიანი მუტელი, არა რა უნდა ელაპარაკო. ახლა იმას საერთოდ არ უნდა ელაპარაკო ემის დებილი დედაც მოტყან. შენი დებილი დედა მოტყან შეატეხილი ჩოჩორი კი არა ყლე ხარ შენ დედა შევეცი. ძალიან დედის პირში შევეცი. ეჯახი. მერე ვინ გაძალის მოდიო ბიძია, შენ დებილი ხო არ ხარ ვიღაცა ხარ. გაფს მერე აქედან ვინ გაძალის? თუ რა გინდა რას თუ იგინები რა ჩემი ყლე გინდა ახლა რომ მიყურე. ჰა? თან მეუბნება შენ ლაივში რა უნდა კაცული გინებიო და თან აქ მიყურებს. აი ყლე ფანდურაი, აბა რა უნდა ილაპარაკო ამნაირებს მითხარ. დაგაძალე მე შენ მოდი თქო, რატომ მიყურებ მერე? მოვიდეს ბრატ, მოვიდეს. ვაისუბნის მეოთხეში ვარ. დავაი, მოდი სად არის? სად არის, სადა? სიმო. ჩემო სიხარულო რა შვები? მას მოწნავ და არა ჩემს თაკო. სად არის გოგო? მოახედე მაგასა ერთი.